სხვადასხვა სტილის სივრცეები, ინდივიდუალური სტუმრებისთვის, ქორწილებისთვის, ბანკეტებისთვის და სხვა ტიპის ღონისძიებებისთვის. ეს ფხეთასთან ახლოს მდებარე რესტორანი არმაზის ხეობა, აქ მისულ მომხმარებელს განსაკუთრებით სიგრილე, სასიამოვნო გარემო და კერძების მრავალფეროვანი არჩევანი დახვდება. რა სიახლეებით ხვდება რესტორანი არმაზის ხეობა ზაფხულის სეზონს, ნახოთ მარიამ ჭედლიშვილის სიუჟეტში. ზაფხულის სიცხისა და ქალაქის ხმაურისგან თავის დაღწევის მსურველებს თბილისთან ახლოს მტკვრის პირას მდებარე რესტორან არმაზის ხეობაში ლამაზი გარემო და მრავალფეროვანი მენიუ ელოდებათ. აქ ერთ სივრცეში ევროპული და ქართული სტილი ერთიანდება. ღია და დახურული დარბაზები, ტერასები, სხვადასხვა ტიპის შოუ პროგრამა. არმაზის ხეობაში ნებისმიერი გემოვნების სტუმრისთვის უზრუნველყოფილია კომფორტი. ქნით ისეთ გარემოს და ისეთ დარბაზებს, რომელიც საქორწილოდ გამოიყენება, არაერთი, რამდენიმე დარბაზი გვაქვს. არჩევანია სრულად დამაკმაყოფილებელი. და არის ქართულ სტილზე დარბაზი, ერთი დარბაზი, ორი დარბაზია, რომელიც უფრო ევროპულ სტილზეა და საქორწილო და საბანკეტო დარბაზებია, თანამედროვე სტილში გაწყობილი. აქ არის საშუალებები უამრავი გართობისთვის, უამრავი ღონისძიებებისთვის, ფოტოსესიებისთვის. არმაზის ხეობის მფლობელების მიზანი იყო შექმნათ გარემო, რომელიც არამხოლოდ კვების ობიექტი იქნებოდა, არამედ ადგილი, სადაც განტვირთვას ნებისმიერი ასაკის ადამიანი შეძლებდა. აქ აქცენტს მომსახურების მაღალ ხარისხზე, სისუფთავესა და ნატურალურ პროდუქტებზე აკეთებენ. რესტორნის თითოეული თანამშრომლის მთავარი ამოცანა ასეთია: არმაზის ხეობიდან უკმაყოფილო არც ერთი მომხმარებელი არ უნდა წავიდეს. არის ნატურალური ყველაფერი, რაც რამე შეგვიძლია, ჩვენივე ბაღებით, ჩვენივე რა ვიცი, ყველა იმ საშუალებებით, რითიც შეიძლება ადამიანმა ქართული შექმნას და ხარისხიანი, ამას სინამდვილეში ვაკეთებდი. როდესაც შემოდგომა მოვა, უბრალოდ ცოტა სეზონი მოიკლებს, თავიდან ბოლომდე ახლდება რესტორანი, იცვლება ინვენტარიდან დაწყებული სულ ყველაფერი, თუ რამე შეიძლება რომ შეიცვალოს და რამე არ არის მოსაწონი და უბრალოდ ოდნავ მაინც შეილახება, ეს ყველაფერი იცვლება, ახლდება იმისთვის, რომ მომხმარებელი იყოს კმაყოფილი და რაღაც ხედავდეს ისაც, რომ არის ამ რესტორანში ყოველთვის სიახლე. არმაზის ხეობაში მუდმივად ცდილობენ მომხმარებელს მეტი კომფორტი შეუქმნან და სიახლეებით შესთავაზონ. ამ მიზნით რესტორანი ლიბერტი ბანკის ლოიალობის პროგრამაში ჩემი ლიბერტი ჩაერთო, რომლის ფარგლებში ლიბერტი ბანკის ბარათის მფლობელებს შესაძლებლობა აქვთ ვებგვერდზე My Liberty Gym არმაზის ხეობის შეთავაზება გაიაქტიურონ და სრულ მენიუზე 10%-იანი ფასდაკლებით ისარგებლონ.